ღაზის სექტორში ჰამასის წინააღმდეგ ომი მას შემდეგ დასრულდება, რაც ისრაელი თავის მიზნებს მიაღწევს. ამის შესახებ ისრაელის თავდაცვის მინისტრმა განაცხადა. ომი დასრულდება მას შემდეგ, რაც მიზნებს მივაღწევთ. მე ვითვალისწინებ ყველაფერს, რასაც ამერიკის შეერთებული შტატები ითხოვს და ამბობს ომის კაბინეტის სხვა წევრებთან ერთად. ჩვენ სერიოზულად ვიღებთ ამერიკის ქმედებებს, ამბობს გალანდი. კითხვაზე, როდის იგეგმება მძევლების გათავისუფლებაზე შეთანხმება ჰამასთან, თავდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ მისი აზრით ეს მოხდება მაშინ, თუ ისრაელი ჰამასზე სამხედრო ზეწოლას გასწრდის. ისრაელი მიიღებს ნებისმიერ ზომას ჰამასის განადგურების მიზნით, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს განზრახვა, რომ მუდმივად დავრჩეთ ღაზის სექტორში. ჩვენ მხოლოდ ვზრუნავთ ჩვენს უსაფრთხოებაზე, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებაზე ღაზის საზღვართან და სხვაგან. მე აქედან მოუწოდებ ყველა ტერორისტს, მათ მეთაურებს და ბატალიონის მეთაურებს: ჩაბარდით, თუ დანებდებით, შეგიძლიათ გადაარჩინოთ თქვენი სიცოცხლე.